ცალკე აღებული ის რომ პროკურატურა რაღაცას წყვეტს და იქ რაღაც ცალკე პროცესი მიდის და რომლის მერე გასაჩივრებასაც აზრი აქვს იმავე არასამთავრობოებმა რაც სასამართლოში შეიტანეს მგონი სარჩელი რომ ეს გაჩერდეს ანტიკორუფციული ბიუროს წინააღმდეგ ეს ყველაფერი რაღაც ფარსია რა თქმა უნდა არც ცალკე აღებული ინსტიტუცია არსებობს არც პროცესი ქართული ოცნება დღეს აკეთებს ყველაფერს იმისთვის რომ ის ნარატივი რომელითაც ის ასაზრდოებს თავის ამორჩევლებს ეს რაც გლობალური ომის პარტია და რაღაცა ბოროტი მასონები რომ მართავენ ქვეყნის გარედან რაღაცა პროცესებს და მე აქ რომ მათი წარმომადგენლები უნდა დაიჭირო და თავები წააჭრა აი ამ პროცესს რაც აწყობს ყველაფერს გააკეთებს და ესეც ერთ-ერთი რიგითი ნაბიჯი მგონია ამ ყველაფერში არ მქონდა მოლოდინი რომ ასე არ მოხდებოდა ასეთ ნაბიჯებს კიდევ ნახავთ ბევრს და რამე განსაკუთრებულს ამაზე ვერ ვიტყვი მიუხედავად იმისა რომ იდეოლოგიურად ეს NGO-ები ეს არასამთავრობოები დიდად გულზე არ მიხატება რა პროცესშიც ვართ იმის ლოგიკურ გაგრძელებას ხედავთ ახლა და არის თუ არა ის პროცესი რომელიც გავლენას მოახდენს ქვეყნის საერთაშორისო საკითხებს საერთაშორისო პარტნიორების დამოკიდებულებებზე ჩვენს ქვეყანას ამიმართებაში და გადაწყვეტილებებზე არა მხოლოდ დამოკიდებულებებზე უახლეს მომავალში პრინციპში ველოდებით ხომ მნიშვნელოვან ნაბიჯებს არ მგონია ამ კონკრეტულმა შემთხვევამ რაიმე განსაკუთრებული ცვლილებები გამოიწვიოს უკვე მოხდენილი აქვს ქართული ოცნების პოლიტიკას და რიტორიკას ჩვენ საგარეო კურსზე და ჩვენს მეგობრებზე გავლენა უკვე აღარ გვთვლიან მეგობრად ის რომ ჩვენ ამერიკა ჩათვალეთ რომ სტრატეგიულ პარტნიორად აღარ გვთვლის და ვისი ზურგიც კი ოდესმე შეიძლება გქონოდა, ვისი იმედიც კი შეიძლება გქონოდა იმაში, რომ ჩვენ უფრო დიდ მოთამაშეებთან და უფრო აგრესიულ მოთამაშეებთან რუსეთის თამადობით რაიმე სახის გვერდში დგომა და დახმარება გვექნებოდა, იმ ხალხს ვაწყენინეთ და ეხლა ესეთი პატარა რაღაცებებით კიდევ უფრო გაუარესდება მეთქი არ მგონია, ეხლა უბრალოდ რაღაცნაირად პლატოზე ვართ. ეს პლატო გამოწვეულია იმით, რომ ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გააკეთა, რაც კი ეგონა რომ გავიდოდა და ახლა ველოდებით რას უპასუხებს უკვე ტექნიკურ დონეზე ჩვენი დასავლელი მეგობრები. ეს იქნება უვიზოს გაჩერება თუ რაიმე სხვა სანქციები თუ ასე შემდეგ. თუმცა არ მგონია რომ ეს ყველაფერი რამენაირად რადიკალურად შეიცვალოს იქამდე სანამ თავარი ფოკუსი მთელ მსოფლიოს ჯერ აქვს რუსეთ-უკრაინის ომის მიმართულებით. ჩვენ და სამწუხაროდ ტრაგედია რომ ჯერ ხურდა ვართ ამ მთელ ამბავში. ანუ ვერ მოახერხეთ იმდენად წარმატებული, იმდენად დიდარი, იმდენად მნიშვნელოვანი სახელმწიფო ყოფილიყავით, ჩვენი ინტელექტუალური რესურსით, ბუნებრივი თუ ასე შემდეგ გეოპოლიტიკურით, რომ ჩვენ რაიმე ვერც იმით რომ თქვა პირადი კონტაქტებით კარგი ურთიერთობა დაგვემყარებინა, რომ რაიმე ცალკე პროცესი მიმდინარეობდეს ჩვენთვის. ახლა ჩვენ უბრალოდ რაღაც იმ პროცესის ხურდა ვართ ჩვენ და სამწუხაროდ.